ლინდა მესხიძე უნდა შემოგვეწეს პროექტის სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერა გრძელდება და თავისუფალ უნივერსიტეტ სახსა და აჭარის ტელევიზიის საერთო პროექტია და ამჯერად ჩვენ უნდა ვისაუბროთ მწვანესეზე რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია ჩვენი ქალაქისთვის, ჩვენი რეგიონისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენ ევროპაზე ვსაუბრობდით, ევროპაში საკმაოდ არის მწვანესეზე. იქ ძალიან დიდი ხნის მოგვარებული პრობლემაა, მაგრამ სამწუხაროდ ნახოთ რა ვითარება გვაქვს ბათუმში. ჩვენს ქალაქში, ჩვენს კუთხეში ეს პრობლემა კი არ დგას, ანუ წლებია დგას და ამ პრობლემის მოგვარებას ალბათ ძალიან დიდი წლები ბევრი ხანი დაჭირდება. აი შენ პირადად მწვანესეზე, მწვანესეზის ნაკლებობა, რატომ გადაწყვიტე რომ ეს თემა შეგერჩია, რატომ დაგაინტერესა, რატომ გაგიშთა ეს კითხვები რომ რაღაც ზოგადად შეიძლება დავიწყოთენ მწვანე სივრცე რა არის, როგორ უნდა გავიგოთ. კაი, ჩემი მოსამები ჰეშტეგის მაყურებელს, ესე იგი მწვანე სივრცე. ამ სივრცე. ამ სივრცეში მე პირადად და ზოგადად მოსახლეობა მოიაზრებს, იმ მხოლოდ სკვერები არ არის მოაზრებული, რა თქმა უნდა. ამ სივრცეში არის ის გარემო მოაზრებული, რაც ხელს უწყობს მოსახლეობას თავისუფალ დროს გავიდეს სუფთა ჰაერზე, იყოს დაისვენოს, ეს ბავში გაასეირნოს, უბრალოდ დაждდეს და ისიამოვნოს მწვანე სივრცით, ესე კონკრეტულად არ არის გამოყოფილი. სკვერები, მაგალითად პარკები, სადაც იქნება მეტი სიმწვანე, ხეები, დასაჯდომი ადგილი, სადაც შეძლოს მოსახლეობა აკაც მინდა ევროპა ჩავაქსოვო და არ შეიძლება ვთქვათ ევროპაში არის განსაზღვრული კოეფიციენტები ქალაქში რამდენი პროცენტი და რამდენი კვადრატული მეტრი ერთ სახლეზე საჭიროა. ავსტრიის დედაქალაქში ვენაში არის ერთ სახლეზე 120 კვადრატი მწვანე სივრცე გამოყოფილი. ამ რამდენი კვადრატული სანტიმეტრია საინტერესო. ამასაც გეტყვით აუცილებლად, ესე იგი, სოფლიო ორგანიზაცია ჯანდაცვის ორგანიზაციის კვლევის მიხედვით ჩვენს რესურსებთან შედარებით არის 120 კვადრატული მეტრი, მაგრამ ეს არ არის დადგენილი ნორმატიული აქტი, რომ ეს ასე უნდა იყოს. ეს არ არის ასე. გაცნობებული ვარ, ყველა დღე აკლდება ამ კვადრატულ მეტრებს, იმიტომ რომ ეს არ არის ასე. ხო, მინდა საინტერესოა ჩვენ როგორც გიგამ თავიდან კითხა, ეს თემი ამ თემის არჩევა რამ განაპირობა საინტერესოა, ეს მხოლოდ ჩენი წუხილია თუ ადამიანების საუბრობენ ამაზე ღია და თუ დაფიქსირებენ საკუთარ აქსო აკლიათ ადგილი, სადაც სარეკრეაციო ადგილი, სადაც უბრალოდ გავნე შეიძლება ან ჩამორჯდნენ დაისვენონ დამღლელი სამუშაო დღის შემდეგ. საინტერესოა რას გეტყვით. ეს ჩემი ტკივილიც არის, ჩემი წუხილიც არის და ჩემი მეგობრების და ზოგადად ყოველას წუხილია, ვინც ბათუმში ცხოვრობს ან არ ცხოვრობს, ან უბრალოდ ჩამოდის, იმიტომ რომ უკვე შენდება ძალიან ბევრი მაღალსართულიანი შენობები, უკვე ანუ და ამ ყოლა ანუ ამ შენობებს რაც შენდება არ აქვს მწვანე სივრცე. სადაც შეძლებს მოსახლეობა იმ შენობაში, თუნდაც მარტო იმ შენობაში განთავსებული მოსახლეობა, მცხოვრები მოსახლეობა ჩამოვიდეს და ეზოში დაისვენოს. შესაბამისად ეს უკვე რადიკალურად ეტყობა ქალაქს, რომ არ არის მწვანე სივრცე. ყოველდღიურად იმატებს ქალაქში ბეტონის მასა, იმატებს ავტომობილის რაოდენობა, მაგრამ ეს მწვანე სივრცე იგივეც არ რჩება რაც არის. რაც არის ისიც უქმდება ფაქტობრივად. რაც საინტერესო ამ თემით, საწადი პირველ ეს ცენტრალურ ნაწილში მაცხოვრებელ ადამიანებს მე მგონი ცოტა მაინც ფუფუნება აქვთ გარეუბანში მცხოვრებ, მაგრამ აი სად იყავი შენ კონკრეტულად რომელუბანში? მე მაგათ გარეუბანში მცხოვრობ და ეს ჩემთვის ძალიან დიდი პრობლემა, თუ ბულვარში არ წამოვედი და ჰაერის ჩასუნთქვა არ მომინდა, ჩემ სირგულში სადაც მე მცხოვრობ წვანებს, სკვერის მაგვარი არაფერი არ არის. აი შეიძლება თიზირის ქუჩაზე ჩახვიდე და იქ ზუსტად იგივე გავაკეთეთ ჩვენც, არამხოლოდ იმ ანუ რადიკალურ მდგომარეობებში არ გადავიჭერთ, ვიყავით ცენტრალურ უბნებში, სადაც არის მოწყობილი ეს გარემო ასე თუ ისე სტანდარტების შესაბამისად მაინც, და ვიყავით ეგრეთ წოდებული ჭაობის დასახლებაში, სადაც ფაქტობრივად საერთოდ არ არის და მწვანე სივრცე ეწოდება ეზოში განთავსებულ ერთ საქანელას ან შეიძლება ბეტონის იყოს ან მეტალი. მინდა საინტერესოა, როდესაც ამ თემაზე ვსაუბრობთ, შენ ალბათ დაინტერესდებოდი და მოიძებდი იმ ადამიანებს, რომლებიც კონკრეტულად იქნებოდნენ ამ საკითხის სპეციალისტები, ექნებოდათ რაღაც კონკრეტული გამოცდილება და კვლევა, ვის მიმართ შენ ვიცით რომ ვიდეო გაქვს მომზადებული, ვის აზრს მოვისმენ და რატომ არის მათი აზრი მნიშვნელოვანი. ესე იგი, პირველ რიგში ჩვენ მოვისმენთ იმ მოსახლეობის აზრს, რომელიც იქვე ვნახეთ ჩვენ, მაგალითად ჭაობის დასახლებაში როცა გავედით, სკვერები როცა მოვინახულეთ, იქვე ვინც იყო ადგილზე, ისინი გამოუკითხეთ რა პრობლემებს აწყდებიან, არის თუ არა მათთვის საკმარისი ეს მწვანე სივრცე, რაც დღესდღეობით გააჩნია ბათუმს. ასევე გამოუკითხეთ ის მოსახლეობა, რომელიც ცენტრალურ უბანში იყო გამოსული და ასეირნებდა
და ბავშვებს და ჩვენი ანუ კომპეტენტური პირი ვინც ჩავწერეთ ასე რომ ვთქვათ ეს არის კახა გუჩმანიძე ეკოლოგიის ექსპერტი არის და ის გვეტყვის ანუ დავინტერესდით რა მნიშვნელობა ჰქონდა მწვანე საფარს სანამ მაგალითად შენ სიუჟეტს ნახო ერთი კითხვა გამიშთა კიდე აი როდესაც სიუჟეტს ამზადებდი გაგიშთა ის აზრი რომ ეს პრობლემამ შეგაწუხა არა მარტო შენ და შენი სამეგობრო და საერთო ის ადამიანების შენს ირგვლივ ტრიალებს აი რა იყო რა არის მთავარი შენი სიუჟეტის ხაზი რას ეთო პრობლემის მოგვარება და ისახე მიზნა თუ ისიც მაგინდოდა მაგალითად რომ არის იმის პოტენციალო ქალაქს კონდეს მწვანე სივრცე ბევრი და ამისთვის საჭიროა მაგალითად ვირაცის კეთილინება თუ უბრალოდ ადგილი არ დარჩა და ეს პრობლემა მაგალითად ჩვენს ქალაქს ექნება ძალიან დიდი ხანი რა არის სიუჟეტის ხაზი შეხედე სიუჟეტში ერთ-ერთი მოქალაქის აზრს მოისმენთ რომელმაც ძალიან კარგი იდეით ასე რომ ვთქვათ წარმოაჩინა ანუ ეს კუთხემ რაც მშენებლობას და მწვანე სივრცეს ეხება ჩემი მთავარი სათქმელი ამით იყო ის რომ რეალურად რაც არის ისიც კი უკვე აღარ არის მოდი შეგვიძლია ნახოთ სიუჟეტი და შემდეგ გავაგზავნოთ საუბარი დარჩი ჩვენთან და შემდეგ ვისაუბროთ კიდე ამ თემაზე ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბათუმში, ეგრეთ წოდებულ ჭაობის დასახლებაში. ქალაქში უამრავი ცათამბჯენი შენდება და იკლებს მწვანე სივრცეები, სადაც მოსახლეობა თავისუფალ დროს დასვენებას და ბავშვების გასეირნებას შეძლებს. რა პრობლემებს გიქმნით მწვანე სივრცის ნაკლებობა? რა პრობლემას ხდის? ამას რატომ უზანგაბადობა? უზანგაბადობა, პირველი უზანგაბადობა. მწვანე საფარი არის სიცოცხლე. მწვანე საფარის გარეშე არ არსებობს არცერთი ქალაქი. აბდა იყოს მithumedas ჩვენ პირობებში სადაც იოლია ხის წვალი საფარის გაშენება იოლია ამიტომ არ არის გვალვები და თვითონ კლიმატი უწყავს ხელს მე პირადად გარეუბანში ვცხოვრობ და ძალიან დიდი მანძილი მიწევს იმისთვის რომ მოვიდე და თუნდაც ბავშვი მოვიყვანო და გასეირნების მიზნით მოვიდე თაქ და გავერთო თან ანუ შენობა ნაგებობა უფრო მეტი არის ვიდრე წვანე გარემო აკლია ბათუმს ნამდვილად უფრო მეტი გამჟანგვადია საჭირო ქალაქში უფრო მეტი გამწვანება რა თქმა უნდა ახლა ყოველას არ აქვს საშუალება რომ პარკში გამოვიდეს ტრანსპორტით გამოიყვანოს ასეთი ჩვილი ბავშვები ტერიტორიულად ხო შორსა ზოგი ადგილებიდან მეტნაკლებად რა თქმა უნდა აქეთ არის ეს მოწესრიგებული ხო აი ბულვარი ავიღოთ ეს ტბის ტერიტორია ავიღოთ მაგრამ იქით კი თქვენ ცხრედავთ რა მდგომარეობა არის ანუ განსაკუთრებით ქალაქის შიგნით მეორე ნაწილში აი ძველი ჭაობის ხარეს რა იქ ხო გამწვანების საერთოდ კრიზისია ეგრეთ წოდებული როგორც კახა გუჩმანიძე ჩვენთან საუბრისას ამბობს, დღეის მდგომარეობით საქართველოში არ არსებობს ნორმატიულად გაწერილი რეგულაციები, თუ რამდენი კვადრატული მეტრი მწვანე საფარი უნდა მოდიოდეს ერთ სულ მოსახლეზე. თუმცა მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემების მიხედვით თვითონ მოსახლეზე სასურველია რომ ვიყოთ ჯანსაღ გარემოში და გქონდეს ჯანსაღი ატმოსფერულ ჰაერი უნდა მოდიოდეს 9 კვადრატული მეტრი გამწმანებული ტერიტორია და ფართობი. ევროკავშირის ქვეყნების მეგაპოლისებში საშუალო კოეფიციენტით 35.5 კვადრატულ მეტრი არის ერთსულ მოსახლეზე გამწვანებული ტერიტორია. მათ შორის მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე მეტად გამწვანებულ ტერიტორიას ქალაქს, რომელსაც ვენა ეწოდება, ერთსულ სახლეზე მოდის 120 კვადრატული მეტრი დამწვანებული ტერიტორია. საკმარისი არის თუ არა თქვენთვის ქალაქში არსებული მწვანე სივრცე? მწვანე სივრცე თუ არის ის იო მოსაო. დაიწვანე სადა სახელი? სადა მწვანე სივრცე ის რაც ბათუმს ეკუთვნის ის არ არის. რაც არის საკმარისი არა, ანუ ბევრი თუ გაკეთდება უფრო უკეთესი იქნება რა, მაგრამ ანუ რაც არის იმას მოულაუნდა. შენებარე ობიექტები რომ არის? ის საერთოდ არ გამწვანებელი. და მაგას თუ მიაქცევენ ყურადღებას, კარგი იქნება. კახა გუჩმანიძე ასახელებს იმ ერთ-ერთ პრობლემას, რომელიც ხელს უშლის მწვანე საფარის მინიმალური მოცულობის განსაზღვრას ბათუმის მოსახლეობისთვის. პრობლემის გადაჭრის ერთ-ერთ გზად კი მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის შემუშავებაში ხედავს. დღეს მდგომარეობით არ არსებობს ინვენტარიზირებული ქალაქში არსებული მთლიანი გამწვანებითი სექტორი, გამწვანებული ტერიტორია, სანამ არ იქნება მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმას, სადაც ალბათ რეკომენდაციული წესით უნდა იქნეს მითითებული, თუ რა არის სასურველი მისათვის, რომ ჯანსაღი ატმოსფერო ქონდეს ქალაქ ბათუმში, ძნელია საუბარი იმაზე, რომ დაიდოს კონკრეტული მონაცემები, თუ რა რაოდენობის გამწვანებული ტერიტორია მოდის ერთსულ მოსახლეზე ქალაქ ბათუმში. ძველ ბინებს სადაც აიღებთ, ხო, ხუთსართულიანები რო არის, ხასართულიანები რომ არის, მაშინდელი რეგულაციებით ამხანაგობა რო იქნებოდა და კორპუსი შენდებოდა, იმას ძალიან დიდი თავისუფალი ტერიტორია
ერგებოდა, რომ ეს სკვერი გაკეთებული იყო ეზოში და ასე შემდეგ. ერთის ხრივ ეს თვითონ მშენებლობის ფას გააძვირებს, მაგრამ ჯობია იყოს ძვირი, ეხა ბათუმი დაემსგავს და კონკრეტულად აი 15 დღით და ერთი თვით ჩამოსული ხალხის ქალაქს. ნო ის მეტნაკლებად იმისთვის ასატანია, ხო, რომ წელიწადში რომ ერთი თვით ჩამოდიხარ დასასვენებლად, მაგრამ ვინც ჩვენ ბათუმლები აქ ცხოვრობთ, ეხა არც იმასაცკენს, რა თქმა უნდა, ეს კარგი ეზო, მაგრამ ვინც 12 თვე აქ ვართ და ცხოვრობთ, აუ იმისთვის აუცილებელია. საინტერესოა თქვენ რომელ ვარიანტს აირჩევდით? გადაიხადოთ ძვირი და იცხოვროთ ჯანსაღ გარემოში, თუ დაზოგოთ თანხა და იცხოვროთ ასეთ ბათუმში. მოკლედ დავბრუნდით ეთერში და ნახეთ ლინდა შენი მომზადებული სიუჟეტი, სადაც არაერთი პრობლემა კი არა, არაერთი ადამიანის ჩაწერი, რომელიც ყველა ერთი პრობლემის შიგლი იყო გაერთიანებული და ყველა ამბობდა, რომ ძალიან დიდი ნაკლებობაა ქალაქში. კახეგუთაიძე თქვა, რომ 8-9 კვადრატი უნდა იყოს ბათუმში, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ და არ ვარ ახლა ექსპერტი ამ საკითხში, მაგრამ რასაც ხედავთ საკუთარი თვალებით, არც ყოველად ეს პრობლემა არ წარმოჩენილა დღეს ჩვენს გადაცემაში. მე ერთი რესპონდენტის რეაქცია დამახსოვრდა, გაუკვირდა ამის მწვანე სიმწიფე საერთოდ სად არისო და იმედია არ დავიწყდა თვითონ ჩვენთანაც, რომ აუცილებელია რომ არსებობდეს ჩვენი ჯანმრთელობისთვის ისევ და ისევ. დიახ, ასევე ერთ-ერთი სტუდენტი თქვა, რომ გარეუბანში ცხოვრობ, როგორც მე აღნიშნე და მიწევს ქალაქში ჩამოსვლა. ის საინტერესოა, რა პრობლემებს აჩენს ზოგადად იმ ადამიანები, რომლებიც ეხლა ჩვენ საუბრობდით, იქნებოდა ალბათ ისეთი ადამიანი, ვინც კადრის მიხმა ისაუბრა. აი მათთვის გარდა იმისა, რომ მაგალითად ჟანგბადი არ არის, სხვა რა პრობლემები შეიძლება შეუქმნას ადამიანებს გავსი ტიპის არარსებულმა წარესივცემ? ალბათ ეს არის ძალიან ბევრი ისეთი გასასვენებელი ადგილი, დასასვენებელი ადგილი სტუდენტებისთვის, მაგალითად აზრის გაცვლის და მოკლედ ძალიან ბევრია. არის პეტიციები, რომელსაც ივანე წარგვიდგენს. დიახ, ხო, პეტიციების საშუალებაც არის, როდესაც არის ზოგი ტერიტორია ქალაქის ქალაქის სივრცეებში, რომელსაც სჭირდება უბრალოდ სკვერის მინიჭების სტატუსი, ან თუნდაც რაღაც კონკრეტული ესე ვთქვათ მისამართება და უბრალოდ თქმა მერიისთვის, პეტიციის ფორმის შევსება შესაძლებელია ძალიან მარტივია თითოეული მოქალაქისთვის. უნდა აუცილებელია კონკრეტული რაოდენობის, ანუ ქალაქის 1% ხელმოწერა, რომ ეს სკვერი რეალურად არსებობდეს და შეიქმნას. კეთდა ბოლოს აი დამშვიდობებისას ერთი კითხვა უნდა დაგისვათ. აი რასაც ელოდებოდი, თუ მიიღე ის შედეგი, მაგათაც მოსახლეობას თუ ელოდი იმას, რომ მაგათაც მოსახლეობას ესეთი მოლოდინი ჰქონდა, ესეთი ინტერესით დაინტერესებოდნენ იმ კითხვით, მაგათაც რომ უნდა იყოს, თუ აი შენ რა მოლოდინები ჰქონდა და რა მიიღე და კონკრეტულად აი კახასგან, როდესაც კახასთან ჩატარე ინტერვიუ, თუ ელოდებოდი იმას, რომ მაგათაც ესეთი კვადრატულობა იყოს საჭირო? ესე იგი, მოსახლეობა, რომელიც კადრს მიღმა დარჩა, ან რომელმაც არის სურვა, რომ მაგალითად კადრში მოხვედრილიყო, იგივე პრობლემებს აწყდებოდნენ. ისინი ძირითადად მშობლები იყო, ესენი, ანუ პარკში ანუ გასვლის დროს მშობლები იყვნენ, ბავშვებთან ერთად გამოსვლები, რომლებიც ამბობდნენ იმას, რომ მე შემიძლია მაგალითად სამსახურიდან 1 საათი გამოვიდე შესვენებაზე, მაგრამ ფიზიკურად როცა სახლში ვბრუნდები და მე ისევ ცენტრში მიწევს გამოსვლა, რომ ბავშვი წამოვიყვანო და რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ბარიერი არის მშობლისთვის, ან იმ ადამიანისთვის, ვინც არის დასაქმებული და უბრალოდ სურს რა დაისვენოს. ეს მდებარეობაც არის გეოგრაფიული, ყველა, ანუ ყველაფერი ამ სიმწვანესთან არის დაკავშირებული, ყველა პრობლემა, რაც ხდება ძირითადად მოსახლეობას. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა შენ მე პირადად და ალბათ ყველა ადამიანი, ვინც ბათუმში ხოროს, მადლობას გეუბნებით, იმიტომ რომ ნამდვილად საინტერესო თემა და ნამდვილად დასაფიქრებელი ალბათ თითეული ჩვენთან განსვის და მე მინდა აქედან არ მიმართო, არა უბრალოდ ალბათ ხოვნის სახით იქნება, ვინც აშენებს რაღაც სათულიან სახლებს, ალბათ რაღაც ნაწილი უნდა დაუთმოს ამ კორპუსების ეზოში, სიმწვანეს. ეს ჩვენი მომავალი თაობისთვისაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, არამარტო ჩვენ. და იმედია, როგორც მეგაპოლისებში 35.5 კვადრატული მეგლი ხარდა გამოყოფილი მოქალაქე. ლინდა მესხიძე იყო ჩვენის სტუმარი სიტყვის თავისუფლების ხარჯების პროგრამის ფარგლებში. შეგიძლიათ.